რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდული მოძრაობა ახალგაზრდა რესპუბლიკელები კი დიდუბე პლაზაში ამწუთებში ყრილობას მართავენ. ყრილობაზე რესპუბლიკელების აღმასრულებელი საბჭო დასამტკიცებლად წარადგენს საქმიანობის ანგარიშს და მოძრაობის მართვალ ორგანოს აირჩევს. ასევე საბჭო აირჩევს მოძრაობის ახალ თავმჯდომარესაც. ტარდება უკვე რიგით მე-6 ყრილობა. ამავე ყრილობაზე დღეს უნდა გამოვლინდეს ახალი შემადგენლობა აღმასრულებელი საბჭოსი. აღმასრულებელი საბჭო შეუდგება უკვე ახალი იდეებით ფუნქციონირებას და შესაბამისად ჩვენ მე როგორც რიგითი კანდიდატი მაქვს იმედი რომ გადავალ შემდეგ ეტაპზე. პოლიტიკური პარტიისთვის მნიშვნელოვანია რომ მას გვერდში ედგას ახალგაზრდობა, ის თაობა, რომელმაც ხვალ უნდა შეცვალონ უფროსები, რომლებიც ახალგაზრდობა ვისაც აქვს გავლენა თავის თანატოლებში და მნიშვნელოვანია ის, რომ ის იდეოლოგია, რომელსაც ატარებს ამ შემთხვევაში რესპუბლიკური პარტია, რაც შეიძლება მეტისმიერ იქნეს გაზიარებული.